ზუსტად 20 წლის წინ, ბესლანში 1 სექტემბერს დილის 9 საათზე, მაშინ როდესაც მშობლებმა შვილები სკოლაში სასწავლო წლის პირველ დღეს მიიყვანეს, სკოლაში შეიარაღებული ადამიანები შეცვივნენ. მათ ჰარში სროლა დაიწყეს და სკოლის ტერიტორიაზე მყოფი 1128 ადამიანი შენობაში შეიყვანეს, სადაც ისინი მძევლება დაიყვანეს. პირველი მსხვერპლიც ამ დროს მოხდა. ტერორისტები, რომლებმაც მძევლების უმეტესობა სკოლის დარბაზში მოათავსეს, კბილებამდე შეიარაღებული იყვნენ. მათ ჰქონდათ ავტომატები, ყუმბარტყორცნები და ასაფეთქებელი ნივთიერებები. გამოცემა იზოესტიას ცნობით, ერთადერთი, ვინც ბოევიკებს თავდაპირველად წინააღმდეგობა გაუწია, ადგილობრივი პოლიციელი იყო, რომელმაც ერთ სესროლა და ორი დაჭრა. ადგილობრივმა ხელისუფლებამ კრემლს საგანგებო მდგომარეობის შესახებ შეატყობინა და ბესლანში საგანგებო შტაბი მოაწყო. სკოლაში სპეციალური დანიშნულების სპეცრაზმის 250 ჯარისკაცი მივიდა. როდესაც სამართალდამცავება ბოევიკებთან კონტაქტის დამყარება მოახერხეს, მათ რუსეთის ხელმძღვანელობას ჩეჩნეთიდან ჯარების გაყვანა მოსთხოვეს. საქმის ოფიციალური მასალების მიხედვით, დღის ბოლოს შენობაში აფეთქება მოხდა, რასაც სროლა მოჰყვა. დაიღუპა 20-ზე მეტი მძევალი. სხვადასხვა წყაროს მიხედვით, 50-დან 150-მდე ადამიანმა გაქცევა და გადარჩენა მოახერხა. დამოუკიდებელმა ჟურნალისტებმა და უფლებადამცველებმა დაუყოვნებლივ სცადეს მოლაპარაკების პროცესის ორგანიზება. თუმცა არსებობს ვერსია, რომ რუსეთის სპეცსამსახურები ამას ეწინააღმდეგებოდნენ. მედიამ ყურადღება გაამახვილა უცნაურ დამთხოვაზე. ჟურნალისტი ანა პოლიტკოვსკაია მოულოდნელად მოიწამლა ბესლანისკენ მიმავალ გზაზე, ხოლო ანდრეი ბაბიცკი, რომელიც ასევე ბესლანში მიემგზავრებოდა, პოლიციამ მოსკოვის ვნუკოვოს აეროპორტში დააკავა. 2 სექტემბერს ბესლანში ინგუშეთის ყოფილი პრეზიდენტი რუსლან აუშევი ჩავიდა და მოლაპარაკება გამართა ბოევიკებთან. შედეგად 24 ქალი ჩვილ ბავშვებთან ერთად გაათავისუფლეს. სანაცვლოდ ტერორისტები სხვა დანარჩენთან ერთად იჩქერიის თვითგამოცხადებული ჩეჩნეთის რესპუბლიკის აღიარებას ითხოვდნენ და პირობას დებდნენ, რომ არ იბრძოლებდნენ რუსეთის წინააღმდეგ. იმ დროისთვის ტერორისტები მძევლებს სასმელ წყალს აღარ აძლევდნენ. ბევრს დაეწყო გაუწყოება, ზოგს გულიც მისდიოდა. მძევლებს ასევე არ ჰქონდათ საკვები და წამლები. ასე გაგრძელდა 3 სექტემბრამდე, როდესაც დაახლოებით ღამის პირველ საათზე სკოლაში ორი აფეთქება გაისმა. შენობის სახურავი ნაწილობრივ ჩამოინგრა. კრემლი და დამოუკიდებელი გამომძიებლები სხვადასხვა ვერსიას ყვებიან იმისას, თუ რამ გამოიწვია სიტუაციის ესკალაცია. Во всех этих больших Володи Теракчи усაფრთხოების ფედერალური სამსახურის წარმომადგენლების მიზანი იყო შტურმი და ტერორისტების განეიტრალება ნებისმიერ ფასად. სპეციალური ქვედანაყოფების მთავარი მიზანი ყოველთვის იყო ტერორისტების განადგურება და არა მძევლების გათავისუფლება. ფედერალური ასამბლეის კომისიის მოხსენების თანახმად, ადგილზე მყოფი სამხედროები იძულებულნი გახდნენ იერიში მიეტანათ სკოლაზე ხალხის გადასარჩენად. ამავდროულად გადარჩენილი მძევლების ჩვენებები და ზოგიერთი ფაქტი იმაზე მიუთითებს, რომ რუსმა სამართალდამცავებმა ცეცხლი პირველებმა გახსნეს და მათი ქმედება ტერორისტების კონკრეტულ ქცევაზე პასუხი არ ყოფილა. ჩვენ ახლა ვიყენებთ სიტყვას სპეცოპერაცია, მაგრამ ჩემთვის უკვე მაშინვე იყო გასაგები, რომ ყველა მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც პუტინის ხელისუფლების დროს ხდებოდა, იყო მსგავსი სპეცოპერაცია. ახლა ომი მიმდინარეობს და ამას სპეცოპერაციას ეძახიან. ბესლანის ტერაქტიც სპეცოპერაციაში გადაიზარდა, რომელიც სავსე იყო ტყუილითა და ნანაშაულით ხელისუფლების მხრიდან. ნორდოსტის სპეცოპერაცია იყო, წყალქვეშა ნავი კურსკიც. მსგავსი დასკვნა ყველა ამ სპეცოპერაციიდან ისაა, რომ რუსეთის ხელისუფლებისთვის სრულიად არაა მნიშვნელოვანი ჩვენი ადამიანური სიცოცხლე და რომ ის მშვიდად მიდის ნებისმიერ მსხვერპლზე. იქნება ეს წყალქვეშა გემის ეკიპაჟი, ნორდოსტის მაყურებელი თუ უბრალოდ სკოლის მოსწავლე ბავშვები. მალე შენობაში ხანძარი გაჩნდა. მძევლებმა ისარგებლეს მომხდარით და ფანჯრებიდან გადახტომა და სკოლიდან გაქცევა დაიწყეს. სროლა სკოლის ყველა შენობაში დაიწყო. ბოევიკების ცეცხლის გამშვე პუნქტს უტევდნენ ბტერებითაც, თუმცა პოზიციებთან მისასვლელი ტერიტორია დანაღმული იყო. ხელისუფლებამ სპეცრაზმის შენობიდან გაყვანა გადაწყვიტა. ბოევიკების პოზიციებს რუსები ტანკებიდან და ცეცხლსასროლი იარაღიდან ესროდნენ იქამდე, სანამ არ გაირკვა, რომ მათი წინააღმდეგობა ჩაახშეს. ოფიციალური მონაცემებით მძევლების ევაკუაცია საღამოს 6 საათისთვის დასრულდა. 7-ზე მეტი დაჭრილი მძევალი და 50-ზე მეტი სპეცრაზმელი საავადმყოფოებში მოათავსეს. საერთო ჯამში სკოლის ალყისა და შტურმის დროს დაიღუპა 315 მძევალი, მათ შორის 186 ბავშვი, ასევე ოპერაციის 19 მონაწილე და 30-მდე ტერორისტი. დაღუპულთა ახლობლები და ყოფილი მძევლები მომხდარში არა მხოლოდ ტერორისტებს, არამედ რუსეთის ხელისუფლებასაც ადანაშაულებენ. 2017 წელს ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რუსეთს 3.6 მილიონი დოლარის გადახდა დააკისრა მსხვერპლთათვის სკოლაში ერიშის დროს გადამეტებული ძალის გამო.
გამოყენების გამო, რამაც ბევრი მსხვერპლის სიცოცხლე შეიწირა. დღემდე მაოცებს ის, რომ 20 წელი გავიდა და ჩვენი ხელისუფლება აგრძელებს ბესლანელი ქალების დაცინვას. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ არანაირი სამართლიანი გამოძიება არ ჩატარებულა. ხელისუფლებას დღემდე არ უღიარებია მისთვის ძალიან რთული სიმართლე იმაზე, როგორ მოხდა ეს ტერაქტი, როგორ დასრულდა ის და რატომ დაიხოცნენ ბავშვები. ძირითადი კითხვა, რასაც ეს სასოწარკვეთილი ქალები სვამენ, ისაა, რატომ დაიღუპნენ მათი შვილები, როგორ და რატომ. ამ კითხვაზე პასუხი მხოლოდ ჩვენმა დამოუკიდებელმა გამოძიებამ გასცა. როგორც ვნახეთ, პუტინი ისევ ჩავიდა ბესლანში, ისევ თქვა, რომ არაფერი არ იცის, ისევ გაიოცა, რომ გამოძიება დასრულებული არაა, საბოლოოდ პასუხები კითხვებზე ოფიციალურად გაცემული ისევ არ არის. მომხდარზე ოფიციალური გამოძიება ჯერაც არ დასრულებულა. ერთადერთი გადარჩენილია ჭუმიტანილი ნურფაში კულაევი თავის დანაშაულს უარყოფს. კულაევს სამუდამო პატიმრობა აქვს მისჭრილი.